Შინაგან საქმეთა სამინისტრომ დანაშაულის პრევენციისა და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის მიზნით პოლიციის შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად მთელი ქვეყნის მასშტაბით სპეციალური საპოლიციო კონტროლი განახორციელა. Საპოლიციო კონტროლის დროს სამართალდამცველების მიერ გამოვლინდა სისხლის სამართლის 57 და ადმინისტრაციული სამართალდარღვევის 883 ფაქტი. Მათ შორის ცეცხლასროლი იარაღის მართლმსაწინააღმდეგო შეძენა შენახვისა და ტარების 9 ფაქტი. Narcoticul საშუალების უკანონო შეძენა შენახვა გასაღების 15 ფაქტი. Ოჯახში ძალადობის 3 ფაქტი. Პოლიციისადმი დაუმორჩილებლობისა და წვრილმანი ხულიგნობის 13 ფაქტი. Ცივი იარაღის ტარების 21 ფაქტი. Საპოლიციო კონტროლის მიმდინარეობისას უკანონო ბრუნვიდან ამოღებული იქნა სხვადასხვა სახის ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა, ასევე ნარკოტიკული საშუალებები. Სამართალდამცველებმა ჩადენილი სისხლის სამართლის დანაშაულისთვის 16, ხოლო ადმინისტრაციული სამართალდარღვევისთვის 36 პირი დააკავეს.